Journalists საომარი მოქმედებების ველიდან რეპორტიორების სასწორზე დადებული სიცოცხლე პროფესიული მოვალეობა და ემოცია მოგონებები 2008 წლის აგვისტოს ომიდან და ჩვენი კოლეგების მიერ დანახული საბრძოლო მოქმედებები რუსული აგრესიიდან 5 წლის შემდეგ აგვისტოს დღიურები ასე ქვია ახალ პროექტს რომელშიც 9 ჟურნალისტი 2008 წლის უმძიმეს დღეებსა და საკუთარი თვალით ნანახ შემზარა მოვლენებს იხსენებს დასყვებიან ადამიანები რომლებმაც ჯანმრთელობის რისკის ფასად მსოფლიოს აგვისტოს დღეები აჩვენეს გიორგი მანჯავიძის რეპორტაჟი სუმახსოს, ყველაფერი მახსოს, აი ყველაფერი მახსოს. პროფესიული მოვალეობა და ემოცია. აგვისტოს ომში მომუშავე ჟურნალისტების მოგონებები შორენა ცხოვრებაშულმა ერთ ბლოკში გააერთიანა. აგვისტოს დღიურები, ასე ქვია პროექტს, სადაც ჟურნალისტმა ცხრა ქართველი კოლეგის აგვისტოს ომის დროინდელი მოგონებები გააერთიანა. თვლი რომ ეს არ უნდა და გავეწყოს არასდროს. რა თქმა უნდა, ომი საქართველოს შორის არასდროს არ დაგვავიწყდება, მაგრამ გონია რომ თითოეული წამი, თითოეული დეტალი უნდა გვახსოვდეს ყოველთვის. ის რაც გამოიარა ქვეყანამ. პროექტის ავტორი აგვისტოს ომის პერიოდში მოვლენებს სატელევიზიო სტუდიიდან აკვირდებოდა. ბლოკში მისი მოგონებებიცაა. მოგვიანებით ჟურნალისტი ომგამოვლილი კოლეგების მოგონებების წიგნის სახით გამოცემას აპირებს. იმაზე ალბათ ძალიან ცოტა ფიქრობს, რომ აი ამ კადრის უკან ძალიან სხვა შრომაა ჩადებული. მე ვთვლი, რომ ჟურნალისტები თქვენ მე ნიუზრუმში ვიყავი. თქვენ ვინც იქ იყავით? თქვენ ცებრძოდით წინა ხაზზე. და მე ვთვლი, რომ ეს საზოგადოება უნდა გაიგოს. აგვისტოს დღიურების პირველი მოგონებები როიტერის რეპორტიორს ეკუთვნის. ჩეჩნეთის ორივე ომის, კოსოვოსა და სხვა მრავალი კონფლიქტის გაშუქების შემდეგ ამბობს, რომ მისთვის ყველაზე რთული სწორედ რუსეთ-საქართველოს ომში მუშაობა იყო. სატვირთო მანქანა გამოშთა დაჭრილების, თუ გახსოვს, და ყველამ გააყოლა და ბოლო მომენტში ჩაწია კამერა, იმიტომ რომ ყველამ თქვა, რომ დაინახეს, რომ დაჭრილები იყო. მაშინ იყო ალბათ პირველი გააზრება, რომ საშინელება ხდება. მე მგონია ძალიან მძიმეა ეს შემთხვევაში. დაბალანსება, თან საქმის კეთება, თან ემოციების მოთოკვა. 2008 წლის 8 აგვისტოს სხვა ჟურნალისტებთან ერთად გურამ როგავაც იმყოფებოდა. მისთვის აგვისტოს ომი პირველი კონფლიქტი იყო, რომლის გაშუქებაზეც მუშაობდა. დღეს მან ჩვენთან ომში მუშაობის სირთულეები და ემოციები გაიხსენა. მე ვფიქრობ, ყველასთვის საინტერესო უნდა იყოს იმ დროს, როგორია ქართველი ჟურნალისტისთვის საქართველოში ამ კონფლიქტის გაშუქება, როცა ხედავ, რომ შენ სირკლივ შენი თანამოქალაქეები ეხოცებიან და შენ ამ დროს გაქვს პროფესიული ვალდებულება, რომ იყოს ობიექტური და დაიცვა ჟურნალისტიკური ეთიკა. 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის დროს 200-მდე მშვიდობიანი მოქალაქე და სამხედრო პირი დაიღუპა. მათ შორის ამ კონფლიქტის გაშუქებას ორი რეპორტიორის სიცოცხლე შეეწირა.